Tam for broşa kadar yok muydu yani? İkiden beri geldiğe sağlık aksiyonu var. Çevre şu. Manço. Şey de biz. დღეს თბილისში პირველად შედგება სპეციალური შეხვედრა ევროკავშირის წევრი ქვეყნების აღმოსავლეთ პარტნიორებს პასუხისგებელი საგანგებო დავალებათა ელჩებისა. ძალიან მოხარული ვართ, რომ ეს იქნება საშუალება ძალიან აქტიური დიალოგისა ყველა სამინისტროს მაღალი დონის ხელმძღვანელებთან იმის თაობაზე, თუ როგორ მოემზადოს საქართველო უკეთესად იმ პროცესისათვის, რომელიც დაკავშირებული იქნება საქართველოს ევროკავშირის ასოცირების ხელშეკრულების ამოქმედებასთან.